დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახა. შესაძლო მინისტრმა ინციდენტის აღსაკვეთად დმანისში სპეცრაზმი გაგზავნა. სპეცოპერაცია კი არა, მე მგონი ეს არის ლუძე იყვნენ ჩასული დმანი. მე ვარ იაგო. ეს გამატანი. შენდედალი ხარ მეკი მამალი. მგონი ვინოში იყვარხარ ბაბუ. ვაიმე, ვაიმე, არ დამღუპო ბიჭო. მინამნათოს დასწრაფს ხარ მე დაგნებდები ბიჭო. მე რა მაინტერესებს ეს ტესტერი ვისი არის? პიცი არის? პიცი არის? ეს კითხვა გამიგია. ლიანად როგორ დამთავრდება ჩემი ცოლის დაკალები? ეს შეგიძლია თუ არა რო გითხრა? კი. უპრეცედენტო ექსკლუზივი ნიკა არაბიძის შოუში. ქვეყნის ჯიბეში ჩადება. თუ არის თქვენი მიზანი, მაშინ გულდასმით მიიღეთ ჩემები ეს კობრისანი. ნახეთ დღეს 22 საათს ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.